თქვენ ყურებთ პრესპრეს საღამოშვიდობის ეს არის მაესტროს ტელეპროექტი ბეჭდური და ელექტრონული მედიის მონაწილეობით. ყოველ შაბათს 21 საათსა და 45 წუთზე გადაცემის სტუმარი 6 ჟურნალისტის პირისპირ. დღეს პრესპრესში ჟურნალისტთა შეკითხვებს გლდანის ციხის ყოფილი ოპერატიული მორიგე ვლადიმერ ბედუკაძე უპასუხებს. Tramet septembrie დაწყებული ციხის სკანდალი სამართლებრივად 14 ივნის დასრულდა. Საჯელახსულების სისტემის 17 ყოფილ თანამშრომელს პატიმართა წამება არა ადამიანური და ღირსების შემლახავი მოპყრობა ედებოდათ ბრალად. Გდანის ციხის ოპერატიული მორიგე ინსპექტორი ერთადერთია 17 ბრალდებული და რომელსაც სასჯელი არ შეეფარდა. დაირას ამბობს საქალაქო სასამართლო. Თავარი პროკურორის არჩილ კბილაშვილის შუამდგომლობის საფუძველზე ბრალდებული ვლადიმერ ბედუკაძე მიუხედავად მისი მხრიდან დანაშაულის ჩადენის ფაქტის არსებობისა გათავისუფლდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან. Და რას ამბობს პროკურატურა? Მიუხედავად იმისა, რომ საქმეში არსებული მტკიცებულებები იძლეოდა ვლადიმერ ბედუკაძის მიერ დანაშაულის ჩადენის დასაბუთებულ ვარაუდს, თავარმა პროკურორმა გამოიყენა მისთვის მინიჭებული უფლება და ბრალდებულ ბედუკაძესთან დადო საპროცესო შეთანხმება. Ციხის ადმინისტრაციის ყოფილ თანამშრომელს 14 ივნის ბრალი სწორედ მთავარი პროკურორის შუამდგომლობით მოეხსნა. Არჩილ კბილაშვილი განმარტავს, რომ ვლადიმერ ბედუკაძემ სისტემური დანაშაული ამხილა. Ბედუკაძის მიმართ გამოვლენილმა ლოიალობამ კბილაშვილის თანამდებობა საფრთხე შეუქმნა. Თავარი პროკურორი ამ გადაწყვეტილების გამო გააკრიტიკეს მართველი გუნდის წევრებმა რიგრიგობით მანამდე კი პრემიერმა. Ციხის კადრები 2012 წლის სექტემბერში გახდა საჯარო. ისტორიას ბედუკაძის გარდა კიდევ რამდენიმე მონაწილე ჰყავდა. Ციხეში თუ ციხის გარეთ. Ვინ არის ვლადიმერ ბედუკაძე? Საზოგადოებაში აზრი ორად იყოფა. Სისტემის მსახური თუ სისტემის მამხილებელი? Ჰქონდა თუ არა მის მიერ გადაღებული კადრების გამოქვეყნებას კავშირი პოლიტიკურ პროცესთან? Ევალებოდა თუ არა ოპერატორს წამების მსხვერპლთან კომუნიკაცია? Ჩაიდინა თუ არა დანაშაული, რომელზეც სამართლებრივი პასუხისმგებლობა მოუხსნეს და რატომ ახსენებენ მასზე საუბრისას ორ რადიკალურად განსხვავებულ ეპითეტს? Ჯალათი და გმირი. ვლადიმერ ბედუკაძე დღეს პრესპრესში ჩვენი გადაცემის სტუმარი. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი კოლეგები, რომლებიც დღეს შეკითხვებს დაგისვამენ. გელა მთიულიშვილის წარმოადგენს კახეთის საინფორმაციო ცენტრს, ბელა ზაქაიძე ტელეკომპანია მეცხრე არხს, პორტალი 4G რუსუდან უშიკიშვილი, გაზეთი პრაიმ ტაიმი ნანა შონია, ლევან ჩუგოშვილი ტელეკომპანია იმედი და ეკა ალფაიძე გურია ნიუსი. Ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. Მე მინდა პირველი შეკითხვა დაგისვათ, ბატონო ლადო, თქვენ დღეს სტუდიაში მობრძანდით ორ თანხმლე პირთან ერთად. ესენი არიან თქვენი დაცვის წევრები, ანუ დაცვით გადაადგილდებით თუ უბრალოდ აი ესე მოხდა, რომ მათთან ერთად მოხვედით? ეს იმისთვის გეკითხებით, რომ გავიგოთ რამდენად უსაფრთხოდ გრძნობთ თავს და გჭირდება თქვა დაცვის თანხლებიც სიარული. Მოგესალმებით საღამოშვიდობისა. Დაცვით თანხლებით სიარული ნამდვილად არ გჭირდება, ჩემი მეგობრები არიან დანიშნული თანხლებები. Არ ვიცი ახლა ვის საკით აინტერესებს და ვის აწუხებს ეს საკითხი, რომ არა, მე უბრალოდ დავინტერესდი. Მარტო თქვენ არა, სხვა ტელევიზიებით ინტერესდება თუ რატომ დავდივარ მე, ჩემთა უბრალოდ არ გადავადგილდები თავისუფლად, არანაირი შეზღუდვა არ ამალ, თავისუფლად გადავადგილდები ნებისმიერ საქართველოს ტერიტორიაზე. გასაგებია, კარგით. Gela Mtiulishvili, დავიწყოთ კახეთის საინფორმაციო ცენტრი და შემდეგ რიგრიგობით ყოველას მოგეწემათ საშუალება. Ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში თქვენ აქტიურად სტუმრობთ სხვადასხვა ტელე კომპანიების ეთერში, თუმცა ამ ფორმატში არ ყოფილხართ. მე მაინტერესებს, ნუ პრინციპში ძალიან ბევრი კითხვა დაისქვა თქვენს ირგვლივ, მაგრამ კიდევ უნდა დაგისვათ ერთი კითხვა და უნდა გთხოვოთ, რომ უფრო მეტად დაგვიკონკრეტოთ. თქვენ თქვით, რომ ეს მასალა, მოკლედ ვიდეო მასალები, ნაკრები ქონდათ გაცილებით ადრე, ვიდრე ეს გახდა საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და საჯარო, ვიდრე ჩვენ ეს ვნახეთ. ძალიან კონკრეტულად მაინტერესებს, ის გავიგეთ, რომ შესაძლებელია თავს უსაფრთხოთ არ გრძნობდით და ასე შემდეგ, მოკლედ სხვა მიმართულებით გეკითხებით. Რამ შეგიშალათ ხელი, რომ მაშინვე მიგემართათ სოლიდური, ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, მაგალითად Human Rights Watch-ისთვის, Amnesty International-ისთვის, რომელიც სპეციფიკურად, კონკრეტულად წამების მიმართულებით მუშაობენ, არიან ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაციები, მათ შეეძლოთ თქვენთვის
როგორც ამ ინფორმაციის მიმწოდებლისთვის დახმარების აღმოჩენა დარწმუნებული ვარ და მათ შორის ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ამ საშინელ დანაშაულს და უამრავ პატიმარს ავარიდებდით ამ წამებას და არაადამიანურ მოპყრობას თავიდან. რატომ არ გააკეთეთ ეს და რატომ დაელოდეთ სიტუაციის მომწიფებას პოლიტიკურ ჭრილში? Amaze, ravalje, gaeca, pasuhi, am sakmeši holot, miar monacile obdes, gamotana, atkvamo da čemi inicijativa iko da gamovitane sa probili danas kadrebi. Am sakmeši šem dek čajer to, vrlo tvedzebdi gzeps, e ratu anbi imarte, vrlo me mašin doba i hariski, me arvice, ti ta se da organizacije biram, denat sam doik, ne, me čem tu se მიუღებელი იყო უბრალოდ მიწოდება ასეთი კადრების ორგანიზაციისთვის, რომელიც შესაძლოა გარიგებაში ყოფილიყვნენ, თუნდაც სააკაშვილის ხელისუფლებასთან. Მე არ გვიწყობ ამას, რომ ეს ეჭქვეს ვაყენებდი რომელიმე ორგანიზაციის სანდოღობის ხარისხს. Უბრალოდ მე მინდოდა ეს კადრები გამეტანა საზოგადოებით, ყოფილიყო კიდე ყოფილიყო ამ კადრების ტრანსლირება. Ეს მაგას გეკითხებით, ანუ ვინმე კერძო პირისთვის კი ორგანიზაციები, ანუ არა ადგილობრივი ორგანიზაციებსაც არ გეუბნებით, რომელზეც შეიძლება რამე ეჭუქონოდათ. Ოდესაც მოხდა გაყვანა გასულა ჩემი ქვეყნიდან და მოუკიდებლად, როდესაც უნდა გამოსული იყო დაეტოვებინა საქართველოს იმპერიას, ვინ ჩართული იყო ამ პროცესში, ანუ გულისხმობ ბორის პაროლავას, რომელიც აპრობილეში იყო, რჩებოდა 19 სექტემბრამდე კადრების გავრცელებამდე, ჩემი ოჯახის წევრებს, ასევე სხვა პირებს, რომელიც მონაწილეობდნენ ამ პროცესში, მარტო ჩემი ოჯახი არ იყო საფრთხის და რისკის ქვემოთ, ქვეშ და ნამდგარი. Ყველას უნდა დაეტოვებინა და შემდეგ მომხდარიყო ამ კადრების გავრცელება. Ამან უბრალოდ წაიღო გარკვეული პერიოდი, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, როგორც კი მოხდა ჩემი გასვლა, ეს იყო ივნისის დასაწყისში, 23 ივნისი უფრო სწორედ საქართველოდან. Შემდეგ უკვე ხდებოდა მთელი ამ ჯგუფის უსაფრთხოების ზრუნვა და გასვლა საქართველოდან და დაემთხვა რატომღაც. Urul daimtua ra, tu iti un chilisupilum am daimtua, sau ca chilis chilisupilum, ca informații zgajunice de gata, am cadrebis, gamoș care e. Care de să ții hebdit am cadrebs, au ție bătmog. Care de să ții hebdit am cadrebs, gada ihet, da șem de gada scuitet misi, ca sa jaro eba de camotana, tu gada hebis procesive, iți o ditromesi, es ihebdit imistui strom ca gesa jaro ebi. Anu, tu șelva, da, omate. Ასეთი ტიპის დავალების ანუ ამ საქმის შესრულებაზე რომ მიიღეთ დავალება, თქვენ ინიციატივით ხომ არ გაგიკეთებიათ? არ ვიცი. დავალება მიიღეთ, ხო? ვისგანაც მიიღეთ დავალება? უკუყმანო დათანხმდით, ძევალი იყავით და არ შეგეძლოთ სხვანაირად მოქცეულიყავით, არ შეგეძლოთ უარი გეთქვათ, ან მაშინვე რაღაცნაირად წინააღმდეგობა გაგეწიათ. თქვენი მონაწილეობის თანხლებით ერთი წლის განმავლობაში უამრავი პატიმარი ციხეში, მათ შორის რომლებთანაც მე მქონდა შეხება მონიტორინგის პერიოდში, იყვნენ საშინელი წამების ქვეშ. Ეხა თქვენ ხართ აბსოლუტურად ასვისგებელობა მოხსნილი და არაფერი მიუყვეთ რიგრიგობის. Ანუ რა შესაძლებელია რომ გახდეს წამახალისებელი რაღაცა. Ანუ თქვენ გადაღების დროს იღებდით გამოსატან კადრებს თუ ჯერ გადაიღეთ და შემდეგ გადაწყვიტეთ მისი გამოტანა? Რა თქმა უნდა, ვიღებდი გამოტანისთვის ყველაფერს. Ანუ ნებისმიერი ოპერატორი, მე ასეთ შეკითხვას დავსვამდი, რომელიც იღებდა 26 მაისის კადრებს, 7 ნოემბრის დარბევის კადრებს, იღებდა იმისთვის, რომ გასაჯაროებული იყო და რა თქმა უნდა მოეტანა და ქართულ საზოგადოებას ენახა. დავალება ხომ არ იყო იმისთვის, რომ გაგესაჯაროებს? იყო ხელმძღვანელობის სწორედ იმით, რომ მომხდარი იყო კომპრომეტაცია. Მჯავრდებულების და სხვადასხვა მიზნებისათვის გამოყენებული იყო, რაც იმ პერიოდში ჩემთვის უცნობი იყო, მაგრამ რომ იღებდით იმ წუთს ასე არაბარებდით ამ კასეტას, ანუ როგორ მოახერხეთ ეს? არიყო ასეთი კაცრი, ვთქვათ? Არა, სამწუხაროდ არიყო ასეთი. მათთან სამწუხაროდ არიყო ასეთი კაცრი რეჟიმი, რომ ყოველი კადრის გადაღების შემდეგ ყოფილიყო ჩაბარება და უბრალოდ ინფორმაციის მიწოდება. Როგორც კი ეს კადრები უბრალოდ რამდენიმე ეპიზოდი შეივსებოდა, მაშინვე მიდიოდა დანიშნულების ადგილზე. Ამისთვის და მეორე ვიყავით უარამ ძევალი. Რა თქმა უნდა, მთელი სისტემა იყო ძევალი და მთელი ქვეყანა იყო ძევალი იმ რეჟიმის, სადაც რაც 9 წლის მთელი 9 წლის პერიოდში არსებობდა საქართველოში. მე ვკითხულობ, რამოჯერ დამისვია შეკითხვა, უნდა მომხდარიყო ამ კადრების გასაჯაროება თუ არა?
Ara, ce am făcut? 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 Ce am შედეგები მავნე შედეგები რაც ელოდა და უკვე დასაკმაყოფილა. და მანამდე რომ გამოგეტანა ერი არ გამოგეტანა. მანამდე რომ გამოგეტანა მე როცა მომეცავატონო გელა საშუალება მაშინ გამა ეს ადვილი არ არის გამოტანა მანამდე რატომ არ გამოიტანა შედეგები. ეს წელი არის მიცეს საშუალება და გელა კიდევ მოგეცემა მაშინ როდესაც თქვენ გადაიცემთ. ადვილია მომეტანა არ ყოფილა წამება ადვილია. Თავშივე ქონდა გადაწყვეტილი რომ ის გასაჯაროვდებოდა. თქვენ ამბობთ რომ გადაიცით. გიორგი ლომია ამბობს რომ გამოგართვათ ეს კადრები. Ციტო სიტყვებში ის თამაში მე გამომა. თქვენი თანხმობის გარეშე გასაჯაროვების უფლება არ ქონდა როგორც ყვებიან. Თავშივე ქონდათ უკვე გადაწყვეტილი. Რა თქმა უნდა თავშივე იყო გადაწყვეტილი გადაცემისას ვერ ხა ელემენტარულად გამოგაქვს დაწესებულებიდან ან ნებისმიერ ორგანიზაციიდან მაკოპრომეტირებული ინფორმაცია რომელიც არის ატომური ბომბი რომელიც შეიძლება ნებისმიერ მომენტში აგიფეთქდეს ხელში და შეიძლება შენი სიცოცხლე და შენი ოჯახის უსაფრთხოება შეიწიროს და ამას უბრალოდ აძლევ უცხო ადამიანს რომელსაც უბრალოდ ანდობს სიცოცხლე შენი მთლიანი თავის და მთლიანი ოჯახის უბრალოდ გამოტანის მიზანი თავი იყო გასაჯაროება და რა თქმა უნდა გასაჯაროების მიზნით მივეცი ეს კადრები ვინც გაასაჯაროვა კიდევაც თავის დროს. Კარგით, გურიანი უსე კალფაიძე შემდეგ ფელა. ბატონო ლადო, გუშინ თქვენ ერთ-ერთი პატიმრის მშობელმა მის შვილის წამებაში დაგადანაშაულა. Თქვენ საპასუხოდ ამ ქალბატონს ნაც კოორდინატორი უწოდეთ. Მისი პოლიტიკური მრწამსი და კუთვნილება რაიმე კავშირში ამ საქმესთან? Ara, ნაცმობაზრობის კოორდინატორი ნამდვილად იყო ქალბატონი, მე დაზუსტებული და ზუსტებული ინფორმაცია ვსვლობ. Ასევე კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით მე გეტყვით რომ მე უბრალოდ მე დღეს დავინტერესდი ამ ფაქტით, მე ნამდვილად მოვიძიე მასალები ინტერნეტში და ეს მეგობრებისგან, რომლებიც მუშაობდნენ საპროფილეში ცოცხალშობილის პირველად ვიტყვი ამ ეთერში. მე აქვს ინფორმაცია რომ ამ ადამიანზე არსებობდა რაღაც მაკომპრომეტირებული მასალა თავის დროზე. Ასევე ამ ქალბატონზე თუ მიშვილზე არსებობდა მაკომპრომეტირებული მასალა. Ასევე ნამდვილად ვაზასტურებ რომ ეს ქალბატონი იყო ნაცნობზრობის კოორდინატორი და მესამე ფაქტი ეს ბრალდებული მჯავრდებული ამჟამად ჯარდობის 30 წელი აქვს მიჯილი განთავისუფლებული იქნა საჯელის მოხდისგან პირველად საჯელის მეორე ნასამართლებობა მისი პირველად საჯელის მოხდისგან უშუალოდ პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ შეწყალებული იქნა. Ანუ ესეთი რანგის დანაშაულება მაშინ ჩაიდინა, მაშინ ყაჩაღობა არ ხდებოდა, უბრალოდ ის შეწყალება თუ არა თუ არ გაევლიდა უშუალოდ გულისხმობ ადეიშვილის განხილვის საგანი თუ არ გახდებოდა. Ანუ ის რომ დღეს ის თქვენ ბრალს ხდებთ, ეს პოლიტიკური პროცესის ნაწილია, ასე ვთქვი, რომ დაკვეთა პოლიტიკური პროცესის ნაწილია. ბელაზაკაიძე მეცხრე არხი და შემდეგ გელა დაგიბრუნდები. ბატონო, მიმდინარე კვირის განმავლობაში თქვენ საკმაოდ ვრცელი პრესკონფერენცია გქონდათ, ასევე ორი ток-შოუს ეთერში იყავით და არ დასმულა ეს შეკითხვა. მე პირადად ძალიან მაინტერესებს ამ შეკითხვაზე პასუხი. უკვე დადასტურებულია, ცნობილია პროკურორმაც თქვა, რომ 2011 წლის 2012 წლის სექტემბერში გამოიტანეთ ხო ეს კადრები? 2011 წელს სექტემბერში ეს უკვე დადასტურებული ფაქტია. Ანუ ამ პერიოდში ქართული ოცნება არ არსებობდა, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური განცხადება არ ქონდა გაკეთებული. Ანუ მე ოცნებასთან კავშირთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ შეკითხვა. Თქვენ როდესაც გამოიტანეთ, მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ უნდა გამოგეტანათ კადრები, ოცნება არ არსებობდა. Რა მიზნით გამოიტანეთ? Კარგით, გეკითხებთ. Დღევანდელი ხელისუფლების უპროსწორად წინა ხელისუფლების სააკაშვილის რეჟიმის მთავარი დანიშნულება და აი ეს ასაც გულისხმობ ჩართულობა ჩემს პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანა ჩემი მთლიანი საქმიანობის სწორედ ის იყო რამენერად დავეკავშირებინა ქართულ ოცნებას და პირადად ბიძინა ივანიშვილის ირეკლად ბატონ ირეკლი ღარებაშვილს. აი ამ დაკავშირებისათვის პრობილეში მიდიოდა შემდეგ მუშავდებოდა შემდეგი რეგი ღონისძიებები. აწამეს სასტიკად როგორც თქვენ ცნობილია ბორის პავლოვა ფეხსაფრჩხილები დააზრეს
აღიერებით ჩვენების მისაღებად, იმისთვის რომ მას დაეწერა აღიერებით ჩვენება გამოსულიყო ტელევიზიიდან და ეთქვა რომ ან უშუალოდ მიიღო დავალება გენერალ თამაზაშვილისგან, რომელიც იმყოფებოდა საპყრობილეში, რომელზეც სხვათაშორის დადასტურებული ფაქტია რომ არა, უბრალოდ ინფორმაცია რომელსაც მე ხა გავაჟღერებ. როდესაც არ იყო პოლიტიკური სიტუაცია მომწიფებული. გასაგებია, გასაგებია, მაშინ ეს პერიოდია ბიძინა ივანიშვილი არ არის გამოჩენილი, თქვენ გამოგაქვთ კადრები და რა საპირებთ, რა კონკრეტული ნაბიჯების გადაგმას არანაირი კავშირი მიხეილ სააკაშვილი ამბობს რომ კადრების გამოტანის შემდეგ ორ დღეში ბატონი ბიძინა გამოვიდა არენაზე. ეს არის რაღაც უაზრო განცხადებას რომელიც საერთოდ ესეც იყო დამთხევა და ისიც იყო დამთხევა რომ არჩევნებამდე ორი კვირით ადრე გასაჯაროვდა, თუმცა თქვენ ამბობთ რომ დაგასწროთ სამართალ დამცველმა ორგანოებმა მათ გავრცელეს კადრები, მაგრამ ლომიამ გუშინდელ ეთერში თქვა რომ დაახლოებით ერთ კვირაში ჩვენ ისედაც ჰქონდა გადაწყვეტილი და მე მგონი ასეთი ვადა დაასახელა ამ კადრების გასაჯაროვად. ფაქტია რომ ის მაინც წინა საარჩევნო პერიოდს ეპყრობოდა. Gas rai cu da gemili. În ce n-am procesi armonatile. Mi-am procesi armonatile obdi. Susua să cum mi-au dat în perioadă, zonul de ce mi-au dat, că zgamu când am dat, am dat informația, ic cel de voda. Anu cadre biromele ți-au gata, el ce-mi smier, urma să mă opleba dan se blan nahada. Rot mi-e, ți-a dat sau nu, și n-am dat la ce mi-e pare voda, am dat mie nebis. Ramdinat i-a spus, ai spus, dacă aș fi vrut să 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 aș fi vrut Drăcecheba ai jalați răsăruar, canvarta, gamuzie bistan, dacă ușire bit. Gamuzie bat gaz, dremde, țina, heli suplebis, adeișulis, mier, mă povunt, kicebulebese. Ecusa simt kicebulebidan, ecusa suzdatidan, sama sa timp, kicebuleba, arista, da pilot, mă povunt, adeișulis. Rațem sa horebuda, soret, cems, dacă ușire bas, baton bizina Ivan Șiltadan, baton Irakli Garebașulda. Soret am ițat, da soreba, un dodat, iți agere beceneba, mi ires, pactiurat, data acobie, zgara, un zgada, ego, spirit, cu enega, sota agere beceneba, garcel, da, rotit, cos, ce n-da ucate, batonuma, Irakli Garebașulda, da ucate, da, me da ucate, ce n-da agere beceneba, garcel, da. Nu gândeam că arăș fulis mukala, că știam de că agerele putinele bău na gărtcele boli co Boris Parulov se obișnuiește să rulă domnul spilba cam în așa cum s-ar ieși jumătate bis pasat șestii la covele vede, știam de că mușoabă mi dioda, bătun generalize tamaz tamaz așfulize, omenzet psihologie uzemuk mede Curțile de bădare, omul meu, marșa ca sura, dacă mi-l dau uzlo, spoiler pe zrat, mi-a mărt curțile de bădare. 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 Zaduar, dreșuie daicos, tu amis rame, samartebrevi, sa puzueli arsebos, daicos ca muziba, on tara e covlașul sa samarto, ara e ghiu sa akașul sa samarto, omel dreș, ari da pacti urad, isep sa akașul sa kershia sa samarto, nu ram din atazgina uar otasia es pacti, daicos sa halkom sa džulta, napisa džulta sa samarto, atko onda daicos ogot tauidan, nulidan, ahalim kicebule bebit, dar aim cuel bazaz gheașine bulit kicebule bebit, isabuzuzuzuz, mi pacti urad, ga mă vedi. Ase gamovida, anu iz ganmarte baraz batunam tavaram prokurorma ganmarta, sakmeshi arsebulim tkitsebulebebi da shemdeg gzeldeba danarchenida. Sakmeshi arsebulim tkitsebulebebi devs gaqalbebuli, devs mopevebuli, ise rogoc mat chirdebodat. Gaqalbebulia baton Vladimir, sadats tanamonatsileobashi, an tkuens khart im kadrebshi, tkueni khma ars da dadastorebulia es uko 7 epizodi. Itsit is am pirebs, ratkmeoda una chatareboda ekspertiza. Am pirepsul unde chatarebuda expertiza cu procuratura prerogativă. Ramdena ce autor de expertiza am pirepsul, e suca mi martez procuratura de gamuzie. Cum arată? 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 Da,
Ეს იყო ვალდებულება, რომ თქვენ ინტერაქციაში შესულიყავით მსხვერპლთან. Ზოგ კადრს რომ მოაშორო თქვენ ხმა, უბრალოდ იგერებს ვერ გაიგებთ საერთოდ. Ზოგ კადრში ხმა გადამწყვეტ, ზოგში კადრი. ინსტრუქცია იყო, იქნებ გვითხრათ, ვისგან მიიღეთ კამერა, ვისგან მიიღეთ დავალება, ანუ ეს იყო მხოლოდ გდანის მერვე დაწესებულებაში, თუ ასეთი ტიპის ოპერატორები მუშაობდნენ ყველა საჯელახსულების დაწესებულებაში. 18-ივე დაწესებულებაში, 18 ანუ ჩემი შტატი თვალეთინებდა სამ ოპერატიულ მორიგეს 18 ჯერ სამი ოპერატიული მუშაკი იღებდა ამ კადრებს და ჰქონდა დავალებული. ხლა მე ამისთვის ყოველთვის ამ დროს ყოველთვის ვსაუბრობ ხოლმე. იქ გასწავლეს ვიდეო კამერასთან მუშაობა. რა თქმა უნდა აბა ზოგმა არ იცოდა საერთოდ ვიდეო კამერასთან მუშაობა და არ იცოდა უბრალოდ იქ გამოყენება ვიდეო კამერის. რა თქმა ახან ჩააბარეს გადაცეს ვიდეო კამერა, ეს ვიდეო კამერები შესყიდული იყო საჯელახსულების დეპარტამენტის მიერ, რა თქმა უნდა სახელმწიფო ქონება იყო გადმოსეს გარკვეული მიზნისთვის. ის მიზანი რასაც განმარტა საჯელახსულების დეპარტამენტის თანამშრომლები დღეს მის საჯეს იყრიან. ისინი განმარტავენ თავისებურად, თითქოს ეს იყო გამოსაყენებელი სულ სხვა მიზნებისათვის პატიმართა უფლებების დასაცავად და სხვა. მაგრამ მე თუ ასე იყო, მაშინ სხვა კითხვა სად არის ის ერთი კადრი მაინც, რომელიც ისინი განმარტავენ. მე ვსაუბრობ. Და იყო შესაბამისი ინსტრუქცია, რა ტიპის დიალოგი უნდა წარგემართა. Რა ყველაფერი ინსტრუქცია იყო და ეს 54 ადამიანი ასე დავითვალეთ, 18 ჯერ 3. ისევ სისტემაში მუშაობენ? Ну я руцი ამდენად ეხა დღეს მუშაობენ, მაგრამ რა თქმა უნდა ნაწილი მუშაობს, ყველა არ იქნება გათავისუფლებული. თქვენ უშუალოდ ვის განიღებდით ამ დავალებას? შეგიძლიათ რომ თქვათ? თქვენ როდესაც იღებდით ამ კადრს? უშუალოდ ვის განიღებდით? უშუალოდ რა თქმა უნდა იღებდა ნებისმიერ მე დავადასტურებ საპრობლემო დირექტორიდან. დირექტორისგან. ანუ თქვენ მიიღეთ მე საპრობლემო დირექტორისგან რა თქმა უნდა. ანუ ვინ იყო ეს ადამიანი? Საპროექტო დირექტორი იყო დღეს ძებნელი ალექსანდრე მუხაძე, რომლის მიერც არის გადაღებული სხვათაშორის პირადად მის მიერ არის გადაღებული მაპოლკონიკ ტეტრაზის კადრები. კარგი, სარეკლამო პაუზის დროა, რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს ჩვენი სტუმარია ლადო ბედუკაძე, დაგველოდეთ მალე დაუბრუნდებით. Ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში პრესპრესის სტუმარია გლდანის საპყრობილის ყოფილი მორიგე ინსპექტორი, ოპერატიული მორიგე ინსპექტორი ვლადიმერ ბედუკაძე. რუსუდან უშიკიშვილი დასვამს შეკითხვას, გააგრძელებს გადაცემას. თქვენ წაღანთქვით, რომ არ ხართ ჯალათი. რაღაც პერიოდის განმავლობაში ასევე თქვენ თვითონ ამბობთ, რომ დაგირიგდათ კამერები და იღებდით ამ ყველაფერს. Რა პერიოდი, რამდენ ხანს გრძელდებოდა ეს და როდის და რამ გადაგაწყვეტინათ ის, რომ ეს კადრები გამოგეტანათ? ანუ რაღაც პერიოდის განმავლობაში თქვენ იღებდით ამ ყველაფერს და პროტესტი არ გიჩნდებოდათ და შემდეგ გაგიჩნდათ პროტესტი, თუ როგორ მოხდა? არა, გეკითხებით მე. ეს პროტესტი მიჩნდებოდა, რა თქმა უნდა, პროტესტი გაჩნელი იყო, როდესაც მას კამერა ხელში ჩამივარდა. კამერის ხელში ჩავარდა ფაქტიურად ჩემთვის იყო ოქროს თევზის დაჭერა იმ პერიოდში. Am camerit, ფაქტიურად, მე გავაკეთე ის, რომ შევასრულე იმნაირად, იმდაგვარად, ანუ გადავიღე და თქვენამდე მოვიტანე საზოგადოების ფაქტები, რაც იქ ხდებოდა. ანუ მე ის თქმა მინდა, პროტესტის გაჩენას, რაც შეეხება ნებისმიერ მჯავრდებულს, ვინც საჯელი მოუხდი, ვისაც ჩემთან ჰქონია ურთიერთობა, მე არც მოლავდი ჩემს განწყობას არსებული წინა ხელისუფლების მიმართ. თამამად გამოვხატავდი უკმაყოფილებას ძალიან უხეში ფორმებით სააკაშვილის, პირადად სააკაშვილის მისამართით. მწყობრის წინ, ჯატიბრების წინ. ამას ნების ძალიან ბევრი პატიმარი დაადასტურებს და ასეთი ხაქციელის იმ პერიოდში გამოხატვა არსებული ხელისუფლების და პრეზიდენტის მისამართით. ეს არ მიდიოდა ინფორმაცია, ამის მიუხედავად თქვენ საპასუხისმგებლო მისია გქონდათ მათი მხრიდან? ეს მათი შეცდომაა ბრჭყალებში, თუ მათი დანაშაულია, დოღურად არ აკვეთეს ჩემნაირი თავნება, თუ თავხედი ადამიანი არ გაუშვეს სისტემით. ნათლად, ღიად, ამას ძალიან ბევრი ჯავდებული ყოფილი დაადასტურებს. ან თქვენ კამერის ხელში აღების წუთიდან ფიქრობდით სისტემის მხილებაზე? დიახ, შეიძლება ასე ვთქვათ. და რა ისელოდებოდით, როდესაც ეს კადრები, თქვა, ვიღაცას მიაწოდეთ, იგივე ლომიას თუ ვინც იყო, არა, კმნიშნობა იმ რეჟიმის პერიოდში, რა ისელოდებოდით, რა რეაგირება მოყვებოდა ამას?
sistema. Sakartvelos și arapiri nu au avut, sunt soharote, mi-am spus, sakartvelos și verunde bude, verunde sunt soharote, organizația, verunde sunt soharote, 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 Icita, sakartvelos și amis, apetkeba, pčalepši, am adrebis, da, ik sistemul, da, naša ulice, hileba, holac, armul, geneli, tundac, ramdeni, tundac, se randeșe, ki tu azi, obrundebi, a to dundi, ar dundi, mi-e bărbat Jeremitkovs, celica di, tanam šumludi, adrebis, kamutanis, procesam deta, procesi șem degat, gazeta sa volda sa volda, da, piradat sa zada, uita, sunt jurnalist, sunt bărbat Jeremitkovs. Romul, raz, statie, bizga, masele, bizga, odebo, da, șegi, zilia, ta, i, hot, kada, šalot, ne, bismieria, sa volda, sa volda, statia septembrie და septembrie შემდეგ. იქიდან 80% რაც ბატონმა ზაზამ გადაამოწმა საშუალებას კონდა არის ჩემი წოდებული, რაც იყო მეორე საპრობილეს. Rato სხვა თანამშრომელი არ აწოდებდა. Უბრალოდ rato სხვა თანამშრომელს არ გაჩენია. Მე არ საუბრობ იმას რომ უღირსი თანამშრომლები მუშაობდნენ სისტემაში, მუშაობდნენ თანამშრომლები რომლებიც ზოგი საკუთარი ნების წერდა პატაქს მიდიოდა. Მე უბრალოდ ეს არ გავაკეთე. Ну თქონია პროტესტი გზომა ხშირად. Უბრალოდ არ დავწერე თქო. Თქვენი წამოსვლა საპ Am dat să se vorbim de rasul ca ușir de bai, când s-a scăzut de pas. Sakutare nebit, pentru că am gata să vătălim când este ora iunisi, ori să vorbim despre sakutare nebit, dau să elegant să vădă, mi dau tobe să vădă. Rot, isa ce stăm mai ca ce stăm mai, când așa vădă, ține helic cu lebis. Adam mi-e romel, ci stăm așa, am venit celia, mușa, sakutare nebit, uspat, er dres, modi, sa el spat, exact, oi, sam sakur. Sari sustat, ține helic cu lebis. Natulia, sa scule biarian, ce mi-a spus, argada, am usul, sad medice, sad amiani, oi, sam sakur, si nici, oi, scăpa nas, o să sam ionizat, tobe sakartelu. Ეს არის მათი პრობლემა და ეს პრობლემა დაუჯდათ სწორად. Არ გეხმარებოდეთ არავინ და ხელი არ შეგიშალეს და ვერაფერი ვერ გაიგო ვერც ვერც უშროებო ეს არის წინა ხელისუფლების უშიშროების კუდი სოდის თუ რაღაც რომელსაც ეგონათ ბჭალებში ქვეყანა ქონათ არშებული აშენებული გეხმარებოდეთ თუ არა მაგ კონკრეტულ ნაბიჯებში ვინმე რომ ამბობთ რომ ვერ გაიგო კონკრეტულ ნაბიჯებში გასულაში რა თქმა უნდა რაზეც საუბრობ Arts da mi-mali, arts procuratura asta în urtirtobisas, arts manam de arts echla da mi-mali, atunci când există harjebi, a nas gaura, cu ele peri, baton mugi, urgi, lumia magra. Sai, nu mugi, da, sargi, Gadaet sa mi-e raducat, gadaet sa tu-i tompirat, gadaet sa calabă tu na irma, ce-mi tu alții, dat cum gadaet sa irde bodat anha, romelic, nu mi-a spus, nu da, e sa ce-mi e plăbă, bi, rom ara. Mi-a spus, în principiu, și irma, romara, sa obrata, irma. Ca să rebuli cadrebi, dați unici od datga, adeiușul, da, is cadrebi, are datgul, adeiușul, is mie, romelic, garcel, dați crame, sectebers, am zis, cu gadaet sa rebuli, am zis, am gamuzib, am gai, oana, soret, adeiușul, ze, am arsebul, am gamuzib, am adeiușul, ze, coali, romic, Da, deci mi-a sauvrat. Mi-a sauvrat. Da, mai ins polom de vermi, vihep asuhianu. Escadrebi romar copilico. Tkven, ai am ciups, romle, bicertat mokmedepti, trogor, tkven, am bopt, da, schoa monatile, bic am bopt. Rodis condat, da, gegmili, cadrebi, ca sa džaroeba. Condat asa ti susti tarifi. Ana susti tarifi, ce nu-ti snobili, ari, cum e vrut, mi-e movit hodi, cu evanida, sa ca o džahis, da, tu e basta, atka onda, ime Adam e nebista, tu e basta, romle, si grebden monatile, oba, sam ovle procese, sa e sporis parul la basta, atka onda lomiasca. Lumia sunt condat, acolo contacte, mi-a sua. Lumia, rara, exibiția, visi, carte, ce e. Im de nat, ce în șuris, e confidențial, im de nat, iar tmani, ti-mi dat, me, scata șuris, atunci când ascunde într-un atom, da, gata, e bine, smi, are velul, cu care ați dat o iubiu, s-a putut. Ot, me, velul, dirop, s-a zvat. Confidențial, uri, asta nici n-as, lumi, vin, lumia, se îndobit, are armis, mi-a spus, carga, carga, da, mi-a gata, lumia, se îndobit, da, este tot altă cultură. Tu ai rați accent, mereu cu care dau diodiu, brut, mi-a arme gunat, tu, elementul, tu, brut, da, mato, e bine, s-a cartul, s-a zvat. Eu picrob drum, s-a cartul, s-a zvat, elementul, da, ați problema, și mi-a cunoscut, da, da, ma ca eu, da, am cutat, da, da, ma se bada. Copilul care își plăbește, n-ar avea nerta gehmarat. Ar avea. Ise mu ahar, ar avea. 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 Ar avea.
detaliile, ragat, unda, ragat, scandalis, gamut zemna. Acid, ara prijat gambu. Ra scandalis, unda, te zebu, ce mi se mi-a trabral de bățină, sa mă ocenom, ramdeni binzurici, sa mă ardna, kekon, iho, țina, rusta, urma, garcela, romani, rac, mukalakis, mukalakis, bral de bățină, ce mi se mi-a trebuit, guarier, moxus, ma uitleba, skes, cer, moxus, sam suharot, romet, ce mi-a gaupat, urobeși, rotka, upat, urobeși, deb, da, brat, ce mi-a gaupat, postniusi, sa agentos, ce mi-a garcelebuli, bi gardno, bești, il turagat, binzurici, orive, zeșitana, li-mi starceli, sa sa mărloși, setan, li-a ce mi-a ducat. Da, velo de bine, gira, da. Da, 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 Gheorghe Toguși, speciale, bicei, na monitoring, și copii, ce ori tu sami ce canalul băși, ar maxo se cazustat, conda, s-a cartolos, colle s-a probabil și șesul supleba, da, opru coleblat, tu iton s-a can și pati, martin, ierti, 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 gasa, obrobi și stăbloba, rat s-a hautam solic, aromat gine bisechi, dar se taduc, asta s-a adam mine s-a rezolvat, da. Mip ira dat max mosmenili, am tot ce am tot, dar și milie ha, s-a crezut numele bida, patem revis concretul, patem revis cu arisa helebi, tkva, mă grăm, n-am duile de max mosmenili, dar pse arvaj arbe, pse acutar tau și n-am duile de arzune bolivar, adam ne bia, am bobdinen, cu adam ico da mașinu, cu televizor, bise hel mi se stăm bai, cu informația condat patem revis, cu un tweeton monocile obdit, și șef cu așit, am evași. Tome, uat sa mebdi, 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 uat sa Am să cred că dacă o să-i dau pe cat, ubralot, eha, patem rebia, are în dubiu în procuratură asta, are în mărta, în mărta, în mărta, în mărta, în mărta, în mărta, da, tu ragați cât când mi-ți dăți ragați paroleba, procuratorul zice că e paroleba are să odchei episodul cum devede, să acasă șiulebra, să șuide episodul și cu el ai mai multe, să acasă șiule scălis cu lom, devede odchei episodul și de, ușpat dacă muște șuide episodul și dacă muște, strapat am tăiat, da, strapat am tăiat, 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 strapat Tetanu, șesulie tu era sa cibre bitcoins în arbe, da tu da kithat procuratorul concretul sa cibre tanda ca șesulie. Da, recent ne-au dat șesulie, da kithul iar. Cargi, ca să gebe cu. Gheorghe Diasam, zis, ce ai nebastan da ca șesulie, mi-a zis, că romel s-a ubros, pati mare, temur, grigala șuli sa mi baze, e sa cum se ce ai nebaris. Ese țara rist cu un sac meșit, dar s-a tot esa. Vergă, tot mi-a ars Diasam, mi-a zis, dar scrigala șuli, da, ar sa ca șuli. Sarian, adam, mi-a nebirom lubit sambo, benot, cu un șualut monat. Leoptit mat same băși, mat ca upatiure băși, dar grigala șuile are să dăm ieni romlis cavalit sub rolul tarsata. Coaliți gaua cresei. Tu e hambul pe la coaliți. Absolut, nu vreau de mesaj. Asta e otru gamă. Are rasisulele. Cu asta cum și este. Mereu, cu asta vreau, velodi. Ori da sam era, a teologi tu velodi, o să agașule, să imdena binzuri, heli suele, bai hoda, ikidat, kidi, ari, dar cine. Ima za chiar să obrume, ci pe duca zem kadrevi, ca moita, da, dam nașa ovia, gea, da, sau ce. Sa cu tare ideologe beruari, heli suele, bai, dres, bokerie, bi, ugula, bi, adei și ule, bi, imati brali, dres, gada parul, e turma, izeni angeloze bi, ari, dres, da, ai pe duca zem, o alin taurim, same beli, sadisti, da, hei, da, o să zic, da, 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 Am când trebuie să găsesc cele bine, de cum ochiul arăna clipa sa interesată. Pactele de sastre nu știu ce va da gătăvat, ce îmi da găsăcuiat, îl mai înșelătă, lomia stan, plădăze stan. Uprometi, tu când ai dat nașterea, te înșelătă, șantajită, procuratorul s-a mutat de tot, dar interesează bolcoim tânxebi, trăt, zăpulistuie pșie, iritcevada obiectele sângarișe.
Ai cine vei să găsești? Ai cine vei să găsești? Anu, ეს განხეთქილების პირველი ნიშანი გამოჩნდა იქიდან, რომ ქალბატონმა ირმამ, ვთქვათ, ის გამოჩნდა თავისებურად, ქალბატონმა ირმამ დაასახელა ბატონი მერაბიშვილი და ვთქვათ, მე გამოჩნდა გარკვეული ეჭვი, რომ მერაბიშვილთან დაკავშირება არაფერშია, შუაში იყო და იქ იყო ჩემთან გარკვეული უნდობლობის ხარისხი გამოხატული, ქალბატონი ირმას მიმართ და გიორგი ლომიას მიმართ. შემდეგ იყო განცხადებები, რომ თითქოს მერაბიშვილის მოადგილე დაგეხმარათ საქართველოს დატოვებაში, აი ამ პრაქტიკული ხმო, ხო? არავინ არ დამხმარები, არანაირი მერაბიშვილის მოადგილე, ეკრებათონა ირონ განმარტა ის ფაქტორები, რატომ დაასახელა. ეს ისეთქო თქვენი ჯგუფის მიერ სპეციალურად გაშვებული ინფორმაცია იყო. ირონის მიერ გაშვებული. მე მაშინ ჯანერ ჯგუფში არ ვიყავი და არანაირი ჯგუფის წევრად არ ვთვლი თავს. ხო, მაგრამ ყველა საუბრობსო თქვენ მხოლოდ არ იყავით ამ ისტორიაში და ამ ისტორიას ყავდა სხვა მონაწილეები. ხო, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც გავრცელდა ეს კადრები, ირკადოთ ირმა გავიცანი მეორე დღეს მე. ხო, მე ქალბატონ ირმა ჩართულობა არ ვიცოდი, საერთოდ ობიექტივის ჩართულობა არ ვიცოდი ამ საქმეში და მე ჩემთან არ იყო შედაქმნილი, ერთად არ ვიყავ შედა, ამა გამოიწვია ჩემი დაბნეულობა. შემდეგი მეორე დაბნეულობა იყო, რადგან მე ფაქტიურად შეიძლება ამაზე კითხვა დამისვათ და მე თვითონ ვიტყვიჯობია ლომიას არ დაკავების შესახებ, უბრალოდ ლომი რომელიც აცილებდა საზღვარზე აკობიას, რატომ არ დააკავეს აკობიამ მასში გამიჩნდა აიჭვი, რომ ადამიანი რომელიც აცილებს აკობიას და აკობიას აკავებენ, დაკობი ასახელებს და კითხვისას ლომიას, უბრალოდ არ აკავებენ ლომიას. ხო, ესაც გარკვეული ჩადებული მარცვალი იყო ისევ არ ვიცი გარკვეული ძალების მიერ, რომელიც შემდეგ უკვე ნათლად ჩანს, რომ ვინც არის და რა შეცდომა ჩვენი. А ფინანსებთან დაკავშირებით აკეთებდით განცხადებას, რომ რაღაცა დიდი თანხა ჩაირიცხა ობიექტივის ანგარიში. ამ ფინანსებთან დაკავშირებით თავად სააკაშვილი მოდაიწყო განცხადებები და ალბათ თქვენ წამოეგეთ სააკაშვილი. შეიძლება მე წამოეგეთ სააკაშვილის განცხადებები, შეიძლება იქ არ ვიცით და მე ვერ ვიცით. თქვენ გაგიჩნდათ ეჭვი, რომ ამ კადრებში ვიღაცამ თქვენი გვერდისავლით რაღაც თანხა იყო? ეს ის პერიოდია, როდესაც უბრალოდ ხდება დასწრება კადრების გავრცელების. ეს პირველთაც ჩემი ოჯახი არის საქართველოში, მე არ ვიცი და ფაქტიურად აფეთქებ ქალაქს, აი სადაც არის შენი ოჯახი და იქ რა პერიოდში არანაირი კონტაქტი არ მაქვს, არანაირი ინფორმაციებს არ ფლობ მანამდე ეს სიტუაცია და ვერ უკავშირდები. მე როგორც აი აქედან ჩდება მთლიანი უნდობლობა და მე ხდება ნელ-ნელად ახლა დალაგებული ორთიერთობა, რომ არავინ არ ინერულოს. ლევან ჩუბოშვილი გავრცელებს ტელეკომპანია იმედი. ამ კადრების გავრცელებიდან გავიდა უკვე თითქმის ერთი წელი. კადრები აღმოჩნდა საკმაოდ რეზონანსული და საზოგადოების აზრები, როგორც უკვე აღნიშნეთ, გაიყო ორად. ამის შემდეგ ძალიან ბევრმა ადამიანმა გიწოდათ ჯალათი, შესაძლოა რამ უახლოეს პერიოდში მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს ამ კადრების შემდეგ განვითარებულ მოვლენებზე და თქვენს საქმეზე. ხომ რატომ უნდა დადგეს მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობა? კითხვას დავამთავრებ, თუ შეიძლება მე მოვიდეთ. თავისივე გუნდის წევრებმა გააკრიტიკეს ამის გამო, ამიტომ ეხლა ვარ თავისუფლად. თავისივე გუნდის? იგივე წინაშე შემოდა ძალიან ბევრმა ადამიანმა. ადი პრემიერმა. ჩემი კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ აი ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ ოდნა მაიც ხომ არ ნანობთ, რომ აი ამ კადრების გასაჯაროება მოხდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს თქვენ გიწოდებთ ჯალახს. არანაირად არ ნანობ, ბევრჯერ მე გამიციან შეკითხვაზე პასუხი, ეს კადრები ასე უნდა მოხდარიყო, ეს იყო უფლის მართლა უფლისნება, რომ დასრულებული იყოს სააკაშვილის რეჟიმი. მე თუ რამე წული შევიტანდი, ძალიან დიდი მადლობა უფალს ამისთვის. არანაირად არ ვნანობ ამ კადრების გასაჯაროებას, თუნდაც მე ვიც არ კონდეს ინფორმაცია, რომ აქედან გავალდა ცოცხალი არ ვიქნები. არანაირად არ ვნანობ. ჩემი მთავარი მიზანი რაც იყო ის ასრულდა და ამას უკან ვერავინ არ დააფუნებს, ვერავინ ვერ დაატარებს. მთავარი მიზანი რა იყო მაინც, რომ თქვა ხელისუფლება შეცვლილიყო? შეცვლილიყო ის რეჟიმი, რაც იყო საპროპილეში და ის რეჟიმი იწევდა. რაც იყო საპროპილეში თუ რაც იყო შემდეგ. იმ რეჟიმს იწევდა, რაც იყო ქვეყანაში, თუ ქვეყანაში არ იყო დიქტატორული რეჟიმი, ის რეჟიმი არ იქნებოდა საპროპილეში და მთავარი რაც იყო აი თქვა ამ კადრების გავრცელების შემდეგ, იქ თქვენი გადაღებული აკობიას გადაღებული კადრების გავრცელების შემდეგ
Prezident Patava Dahsena, sistemuri marți. Tumca meresul i-a saubat, romesico, erteuli sadiste, biskmedepa, sapkovileș, dar i-a sistemuri marți. Kvenga muat, kebit, procuraturas, tavar moc, metimis, twist, romi knez da destule buli, romesico, erteuli șem tchobitu, esico sistemuri danașauli. Aila tanam șomeli, ne bismi sagat mazrun, tanam șomeli, gamuat, geba, amis destule. Vins mușau, da, vizas odnoi protestis. Ai vizcan avat, kven smir mizo de buli, cueneba, sapkovili schem zhanelam, dem holod, Ratkonda, es auzilbat, ava ministramde. Da, ministri, da, ratkonda, prezidentam. Romeli ministri, cu romeli ministri. Ne bismeri ministri, ne mușaude. Șașkeniz drosas mușaude. Almahelizez drosas, da, a... Eseti ministri veri, tu es ruis, arplob da informații. Tu arplob, esas da nașaulie. Când s-a cutrebuli si sa stike romeli ministri zdros iho sa probiliș? Ira da tukai ramdeni hanu ucolebi. S-a cutrebuli si sa stike, ițit ucațrava ta vam să vă spuneb. Anu, es uri ministri, olți susmân home, ha Șașkeniz, dacă Almahelizez, rielau da armartau din sistem. Vot, iho formaluri ministri. Ceile va sa probiși, iho, norge, mosulim, te ertiți da meoreț ororcer. Sistema realurat martauda bachua halaia. Isi homet germosuli. Deci atunci când isi homet germosuli. Atunci când am spus că am spus că am spus că vidre, șașkini da vidre kalmahelis. Homer, mai ce gizlieta, ai cansa cu trebuli si sa stekit metode pe patim reptan mopropis. Isule boda ministr tanertat. Ara, ministri, vini când ne-au dat calmahel de țeașke, nu știu la bari, cum taur, ia hala, ia martau la sistem, da, hala, ia argamotul, bolul, sutam de, rogurski, sanam, sclame septembrie, am de da. Dar nu ce ne-a hala, vini când ne-au dat ministri, calmahel de țeașke, ne-au dat țeașke, tu petriașul, nu știu la bari, oi. Ola patim brismi martorțel de boda, este tu specialul risiar se bob, de tu ai rogurh de boda. Ratkva, unul, pirolic și, oni, adamira, unul, sistemi, sistema superispir de boden, da, vii sistema s ejahe boden, pir de pir. Anu, polit patim, de politicul, nici da patim, rogurza, psihologiul, rizam. Și ai ieșit din cadre, iar ai ieșit din cadre, iar ai ieșit din cadre, iar ai cadre, iar ai ieșit din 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 cadre, iar ai cadre, iar ai ieșit din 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 cadre, iar ai ieșit Anu, agar gavi mori, patajeri ima damiyan. Agi, nana da sum shekit. Ira da tkoenai, ubrao, ta damiyan urat ma interesabs. Ramdeni khani ukhurebdit ayam kadrebs, es ayam masraci khteboda, es tsotskhlebda. Ubrao, tminda ro gaikhsenat, psikhologi urat, rogor ukhurebdit ayam qolapers. Tkoeni qavit am sistemis natsili, romelits am qolapershi monetsileobda da shemdeg amkhila ukve sistema, tu ubrao, ai pirveliwe tsutidan, rodesats adamianma nakhet es პირველი ai tundat caupat, eu rubis pirueli și am trăva. Tu cani reacția rogorego? Meore trăsi să mi-i hodit sam sa hurcida, meore se ti și am trăva nahet, imi si meditro, erti periodi sragați drogavi, do da erti, ali ca da da hrda și am de cam hodit sistem. Asi ti sa stike metode, bi mi-o ultis gan martavi, cum raci sa stire sa probabil. Cum da ce mi-a dat se vole, voli sunt șelba, scoagan, scoagore, scoat directorii, scoa Hebzvanili, osvadat se bulește, metramedat se bulește, baš magna. Ce e tani? O, merul sa probabil și Alexandru Mohaze, am ascultat, am știut, da, coelam, jar de buli, da, da, sureps, visalski sa žili, mu uhtia, merul sa probabil și. Am adamienis, directorul, ba, da, Hebzvanili, ba, gagrzel, da, celicati. Celicati, da, gagrzel, da, tvara, movi, da, spa, Hebzvanili, rot, im period, im, ahalma, da, Hebzvanili, ba, videokamera, tuton, da, i, od, sunt, am ugor, tuton, še i tavsa, es funkcija. Da, am period, im, celicati, da, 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 I concretul șem trăva și o tuitum șem zonele operatori. Mera să zgune scupe, madame Ienis, care dețuale bispact. Când psihologiur... Tu ești cum eu ucurăb de ce-mi tauze virgeu de ce-mi tel psihologiur, dar cum azi am tel ce-mi tauze virgeu de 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 Cuvântul se schiule ba, erișeric de ba, dar agas samatliu nu vaxt de ba, dar turme chemit de ba, șerșeviți samartel. Cuvântul se chemit cu drde ba. Am zătu adresa pe sau de arare spre poliție din scădere. Mi-am văzut că am văzut mai târziu. Da, da, da. Cât de nobilă. Arz gmiro ba. Mă depășește. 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 Mă La sabatul acesta. Ca თავარი მიზეზი იყო ის, რომ
Mera cutchit mi-a dat asoan, suler tegive cutcheru, ar fost cutchit atrășeu hedat. Am sistemis, națiile scoat hanem șomlebit zihunen, da, helmzhanelu, barom, elit pțane, pas gasem, da, teli agresia, modis, e hat quest mimart. Tkoen rogor picrop, tai, sorry, est, an quest mimart modis, teli agresia, roca, am sistemis, națiile scoat, da, ma ciorz helmzhanelu. Ce m-au zemiu, ne-au cuvărmit cu el, ne-am zatuar, ce m-au zemiu. Ertior tanașomes, opnis, rodgoarța, hei, am asedat, bagam, bet, tau hedoba, da, midis, ertet, нашій організація чи та азлев інтерв'ю саба дамівт кисет ме джалати вар ту ару вар та ехла со аса адамян роса 1000 бжавдебул хэс адепс матла ро реалуат фактები თუნდ кисепс Падолодо калботон тинахи да шелис цитата мида цагикитхо თქვენ იცნობთ ამ ციტატას რომ არ ყოფილიყვნენ კოლექტიური ბედუკაძეები სისტემაში ის არ მოხდებოდა რაც წამების კადრებში ასახული რომ არ ყოფილიყვნენ კოლექტიური ბედუკაძეები იმდენად ჩემთვის მიუღებელი განმარტება მაშინ რომ არ ყოფილიყო სააკაშვილი არ იქნებოდნენ კოლექტიური ბედუკაძეები სააკაშვილზე საუბრობდით ერთი იღებდა მეორე აწამებდა მესამე ინახავდა და ჯგუფი შეიქმნა და ყველანი დანაშაულს რეალურად ხელსაფარებდით თლიანად ერთი წლის განმავლობაში თუ უმრავი ადამიანი აწამეთ ეს იმდენად აბსურდული განცხადებაა ჩემთვის მე გითხარი თუ სააკაშვილი მთელი ყოველთვის ვეცინა Da, are absolut. Armala. Cine a hidașat supra Danășaurs malaudit. Totul e absolut განცხადება, საკეთება. Da, are განცხადება, საკეთება. Თქვენი თანამონაწილეობა, მაშინ ასე დაბაში დანაშაულობრივი ფაქტი. თქვენი თანამონაწილეობა წამების და არა ადამიანური მოპყრობის პროცესში გამოისყიდეთ კადრების გასაჯაროებით. Чем? Ара, арасоро შეკითხვა, ცი. წამებაში მონაწილეობა არ ვიმიღეთ, როგორ უნდა გამომესყიდა ჩემი დანაშაული? Павлодо, მე წავიკითხე გადაცემის დასაწყისში, საქალაქო სასამართლოს დასწრა, სადაც წერია: მიუხედავად მისი მხრიდან დანაშაულის ჩადენის ფაქტის არსებობის, არ ეთანხმებით სასამართლოს სამხრეთ. Аба сапроцесуში დაგვიწერა როგორ დათანხმები. Да прокуратура амбопс. Миухედავად იმისა, რომ საქმეში არსებული ფიქსებულებები იძლეოდა დანაშაულის ჩადენის დასაბუთებულ ვარაუდს. Арц прокуратурას ეთანხმები და არც სამართლოს. Аро ეთანხმები, ара. Რა თქმა უნდა, საქმეში არსებული მტკიცებულებები და როცა საქმფუძველი სახლის შენდება მტკიცებულებებზე, ეს მტკიცებულებები არის დავადებული. თქვენ შეგიძლიათ გააპროტესტოთ პროკურატურის ეს ფრაგმენტი, რომლითაც ეს ბრალი როგორია. თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ სასამართლოსგან ჩემი მიცემული ჩვენება, გამომე სრული უფლება მაქვს, რა ქვია, მზადყოფნას გამოთქვა, რომ თქვენ მოითხოვოთ ნებისმიერ ჟურნალზე ჩემი გამოსვლა, ჩემი დაკითხვა უბრალოდ სასამართლოში, დარწმუნდებით, რომ თავიდან ბოლომდე მე უნდობლობას უცხადებ პროკურატურის გამოძიებას და თავიდან ბოლომდე ანუ უკაცრავად რომ დავაზუსტოთ, ფაქტობრივად ძალიან საინტერესოა, ესე იგი, მას შემდეგ რაც თქვენ ყოველგვარი პასუხისგებლობისგან გათავისუფდით, პროკურატურამ გააკეთა განცხადება და სასამართლომაც გააკეთა განცხადება და თქვენ არც ერთ განცხადებას არ ეთანხმებით. Într-o orive și țăria, Irolași, meu pe țagi, itret. Erti țute, mașini, nu stau vezi tavar pe curos, că am luat cu cunos, ce mi s-a procesat, da, mă tavar bine, trebuie. Ce mi s-a gândit, s-a procesat și tacmă, visar, gândit, s-a bit miu marte. Pato nu gelec, arga te mi-smine. Nu stau vezi tavar pe curos, mera, tchovni, ce vedi, procurator, ce vedi. Am luat cu cunos, am luat განცხადება რომელიც შეუძლია თავრო პროკურორს განცხადება სადაც თქვენ საუბრობთ მე გამოვიტანე კადრები მე გავასაჯროვებ კადრები და გთხოვთ გამათავისუფლოთ სრული პასუხისგებლობიდან მე არ ვცნობ თავს დავნაშავეთ მე რა თქმა უნდა არ ვცნობ ეხლაც არ ვცნობ თავს დავნაშავეთ ის გამოძიება რაც იყო ჩემი კომპრომიტაციისათვის დაწყებული და სწორედ სისტემურ კონკრეტულ დანაშაულობამდე დასულიყოს უყველაფერი და აი ხედავ გდანიძაცეულობაში ხდებოდა მხოლოდ ეს ჯალათი სასტიკი ბედუკაძე ჯალათი ბედუკაძე იღებდა მხოლოდ და ამას ხიდა მე ქართულ ოცნებაზე და მე უნდა თლიანი ეს ჯაჭვი აეგოთ იმისა რომ აი ხედავ გენერალი თამაზაშვილი ღარიბაშვილი არა ხარ თანამონაწილეობასაც არ აღიარებს. რომელი თანამონაწილეობას გულის ოპერატორი თანამონაწილეა, რომელიც იღებს 7 ნოემბერს და 26 მაისს კადრეთ ის თანამონაწილე. თბილისის საქალაქო სასამართლოს განმარტებაში. თუ შეიძლება დავაზუსტებ. საქალაქო სასამართლოს განმარტებაში საწერია რომ დადასტურებულია თუ რაღაც პრაქტიკულად წერია რომ უდასტურდება მასთან. მიუხედავად მისი მხრიდან დანაშაული ჩადენის ფაქტის არსებობისა, ეს ფრაგმენტი საქალაქო სასამართლოს დასტურებულია. ობიექტურია თუ არაობიექტურია განმარტება? სხვა რამ ერთით გავიგე რომ არ ეთანხმება სხვა რამის ეკითხებით. ანუ სასამართლო განმარტოს პროკურატურის მასალების დაყრდნობით, ხო თუ რომ არ შევიდოდა ისი არსებით განხილვა არ მომხდარა და სასამართლო ახალგარემოებას ხომ ვერ მოიკვლევდა. მე თანხმობთ რომ არსებით განხილვა არ მომხდარა. სასამართლო რომელი არსებით განხილვა? საქმის არ
არსებით გან რო რასთან თქვენს ეპიზოდთან დაკავშირებით არ საპროცესო შეთანხმება პირდაპირ გაფორმ და არა ბატონო საპროცესო შეთანხმებას ხელი რომ მოაწერეთ მე ვესწრებოდი 30-მდე დაახლოებით სასამართლო პროცესს არსებითი განხილვის დავიგე ამ საქმესთან დაკავშირებით სხვადასხვა ეპიზოდებში სხვადასხვა პირების მიმართ ხომ თქვენს თქვენთან მიმართებაში საპროცესო შეთანხმება რო გაფორმდა მე აქამდე ასე ვიცოდი მე ჟურნალისტი ვარ ეხა სისხლის სამართლის კოდექსის პროცესი ცოდნა ზედმიწევდა თქვენ ბრალდებო ბამოგეს საპროცესო შეთანხმება ვეფრონდება თუ პროკურატურა და ბრალდებული ვერ თახვდებიან არა ბატონო ეხლა არა ბატონო კარგი მოდი მივცეთ საშუალება განმარტოს კანონი დაარღვია პროკურატურა არა არანაირი კანონი თავი გავიგეთ ეს საპროკურორო უფლება მოსიდება გამოვიდეთ განმარტეთ თქვენ და შემდეგ გავაგზავნოთ ბატონო თავი პროკურორს რო კანონი ნებისმიერ რაღაც ერთი იოტის უნდა დაერღვია რამე საპატიებდა მოსამართლე მოკლედ თქვენ პროკურატურას მიმართეთ რომ არაფერს არ აღიარებდით თავს დამნაშავეთ აცხადეთ მაგრამ კმილაშვილმა მაინც გაგიფორმოთ საპროცესო შეთანხმება რა თქმა უნდა ბატონო თუმცა კბილაშვილის განცხადებაშიც წერია მე კიდევ ერთხელ ჩავიკითხავ ბედუკაძის მიერ დანაშაულის ჩადენის დასაბუთებული ვარაუდი დასაბუთებული ვარაუდი აგებული არსებული მტკიცებულებებზე მაგრამ მე არსებული მტკიცებულებები დღესაც საერთოდ მიმაჩნია ის არის დარღვევით მოპოვებული ის არის მოპოვებული ადეიშვილის მიერ კონკრეტული მიზნისათვის და რატომ და კარგი კიდევ ერთი სარეკლამო პაუზა გვაქვს ეთერში და სარეკლამო პაუზის შემდეგ გავაგზავნებთ გადაცემას პატოლადო დაველოდოთ რეკლამის შემდეგ და უბრუნდები. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ბედუკაძეა ჩვენი სტუმარი სარეკლამო პაუზის დროს აქ ასე ვთქვათ დიდი კითხვა პასუხი იყო გელა აქტიურობდა მოდ გელას მივცეთ ისეთ ისევ საშუალება კახეთის საინფორმაციო ცენტრი. გაეცალი თუ არა თქვენ ახალგაზრდა ევროპის ასოციაციის სამართლებრივი დასკვნას სადაც წერია რომ სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა და ასევე საერთაშორისო ნორმები და აქტები იყო მოშველიებული არ შეიძლებოდა თქვენი პასუხისგებლობისგან სრულად გათავისუფლება ძალიან ბევრი ჩამონათვალია მუხლების ეხა სამ ვერ გავიხსენებ დეტალურად მე მოვითხოვ მარტო არ არის არა ახალგაზრდა ევროპის ასოციაცია ამ დასკვნას არა რატომ ხომ არა სამართლებრივად მათგან მარტო ასოციაციაზე მართლა დამოსა დაკავშირებით მე განმარტო მე ჩამოსვლისთანავე საქართველოს შეგურს დავბრუნდი მედლად ჩემ ადვოკატად მიმართეთ აღნიშნულ ორგანიზაციას ერთ-ერთი ქალბატონი იყო გარცხელი ერმასოს მედლად ჩემი ადვოკატი ვიყავით თხოვეთ იქნებ ჩაერთოთ გამოძიების პროცესში სასამართლო პროცესში ნებისმიერი არ არის ჩემშულობა ჩემი ჩვენი ბრალდებული ნებისმიერი ბრალდებული სახით დახმარების კუთხით რომ დადგინდა სისტემური დანაშაულები ამ ხალხმა განაცხადა რომ ჩვენი პრიორიტეტები ეს არ არის. ვინამ ხალხმა? აი იმ ადამიანს რომელიც იყო იმ ქალბატონის ვისაც ჩვენ მივიწვით და ჩემი ადვოკატი. და რა განაცხადეს? საიას ორგანიზაციაში და ეხლა მაშინ დავნიშნოთ საიას პრეზიდენტი და თავმჯდომარე განა თავ პროკურორად და როდ არა მე განვითარებით მე არ ვიცი რა განმარტა საია ვერ გავიგე საიაში რა საიას ვარი თუ თანხმობ თავმჯდომარე თუ პრეზიდენტი არანაირად მაღლა არ დგას თავარ პროკურორზე და არანაირად მეტი გამოცდილება და არ აქვს პროფესიონალიზმი თავარ პროკურორის არა ჩვენ პროფესიონალიზმი დასაბრუნებული ჩვენ თქვით რომ დასკვნა გააკეთეს სამართლებრივად მაგრამ მე ვერ მივხვდი რაზე გითხრათ საია მოარი ანუ ჩართულობაზე საქმეში ერთი წარმომადგენელი მაიც მე ვიყავი მისული დიახ 52 მუხსი იყო კონსტიტუციის ორგანიზაცია საია იყო იურდულ დახმარებას თხოვდი? ვთხოვდი ჩართულობა საგანშულ პროცესში რამენაირად ყოფილიყო ჩართულობა ნებისმიერი კონკრეტული რამიზანი ქონდა ადვოკატი ისე და დაკვირვებას პროცესის მონიტორინგ ან თუნდაც ეხლა მოვითხოვ ერთი წუთი რა იმ ქალბატონო მე ციჯდა მე არ ვიცი ხომ ჩემ ადვოკატი გადავუმოწო ვისთანაც მიმართა ახალგაზრდა ხავით სტუმრად ეხლა მოვითხოვ ეხლა ნებისმიერ ორგანიზაციამ რომელიც დღეს არიან სოკოებით მომრავლებულები აიღონ განაჩენი აიღონ მთლიანი საქმის მასალები მთლიანი სასამართლო კომის ოქმები გამოიძიონ თავიდან ხო ყავთ იურისტები ხო მაგარი იურისტები არიან თავიდან ბოლომდე დადგენ და დადონ დასკვნა რომელმა გამოიძია 500 გვერდია განაჩენი და მთლი ერთიანად 500-600 გვერდია მთლიანი არსებით საქმის განხილვა და კიდე რამდენია ტომი 9 ტომია წინასწარი გამოძიება პროკურატურის მიერ მოძიება მასალებს არენდო დასკვნა დადოთ საქმე რომელიც პროკურატურამ მასწავლა საქმე რომელიც დაიწყო რა ქვია ადეიშვილის პროკურატურა და ზოდელავამ და ჩხატარაშვილმა რომელსაც პრეზიდენტურმე არიცნობს აი იმაზე გაგზავნა მთლიანი ის იყო საფუძველი და როგორ შეიძლება საფუძველი იყოს დამპალი და ანუ კბილაშვილის პროკურატურამ აიღოს მემკვიდრეობით ზოდელავას დაწყებული საქმე და ამ საქმის მიხედვით
შემდეგ ბრალი მოგიხსნათ და სხვები ასე ვთქვათ ამ საქმის მიხედვით გაგრძელდა გამოძიება. აი ამას დაყრდნობით იმ საქმეზე იმ სამ ტომზე გაგრძელდა ემატა 6 ტომი და ის სამი ტომი ეს პრეცედენტი არ ყოფილა ჯერ საქართველოს ისტორიაში მე ვისაც ვკითხე ადვოკატს თუ იურისტს რომ საქართველოს მოქალაქის საქმე განსახილველად და გამოძიებისათვის გადაცემული იყო უცხო ქვეყნის მოქალაქეს უცხო სახელმწიფოს. ჩემი საქმე ბელგიის პროკურატურას გადაეცა სამართლის წარმოებისათვის. თუ კი გაგიგია ეს პრეცედენტი ერთ კვირაში გამოაცხადეს ინტერპოლის ძებნა, ორ კვირაში გადმოსცა ჩემი საქმე ბელგიის პროკურატურას რამენერად რო ხელი შეეშალათ ჩემთვის თავშესაფრის მიღებისათვის. ამიტომაც მიღების სურვილი აღარ გამჩენია, როგორც კი მე ინტერპოლის ძებნა წითელი ცირკულა ძერა მომიხსნა მთავარ პროკურატურა, მაშინვე დაბრუნდი მეორე დღეს საქართველოში. ამის გადამოწყვეტილი ქონდა თუ არა კომუნიკაცია მთავარ პროკურორთან, ანუ იცოდით თუ არა რომ კბილაშვილი აპირებდა თქვენთვის ბრალის მოხსნას და ამ საპროცესო შეთანხმებისთან შეხვედრას მივაღწიე მხოლოდ ერთხელ, მხოლოდ მან გამოიჩინა კეთილი ნება, როდესაც მე გამოაცხადე შიმშილობა არასწორ გამოძიებასთან დაკავშირებით, რაც მიდიოდა. და აი რა ისაუბრეთ, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილება პირდაპირ უთხარი რომ ბატონო მთავარ პროკურორო თქვენი პროკურორები გიწყობენ საბოტაჟს. ეს თქვენ მაგრამ ვიცნობთ არჩევნებს. ანუ თქვენ არანაირად არ ვიცნობთ ის გამოძიება რაც იყო. თქვენ არ იცოდით 14 ივნის რა მოხდებოდა, რომ გათავისუფლდებოდით, რომ ბრალი მოგეხსნებოდა. საპროცესში დაგეხმარებოდა და შეხვედრა ყავდა. ჩემთვის ეხლა დღეს თუნდაც ეხლა აქ ჯდომის ნაცვლად 6 წელი მისცეს და 6 წელი და 9 თვე ფაცაციას და ყაჭეიშვილს ვიქტორს, ვინც მონაწილეობდა უმაღლეს საჯელი, დარიყავ იქ 6 წელი 9 თვე და დავისვენებდი უბრალოდ საზოგადოების იმ პერიოდში ჯალაც მიწოდებს. Არიყო ჩემს დახმარებას თავარმა პროკურორმა როცა უთხარით რომ საბოტაჟს უწყობენ სისტემაში. Ну ეს თავარ პროკურორს მიმართეთ რა იმპასუხა მის შესახებ. მე თავარ პროკურორს უთხარი ის ად პროკურორები რომლებიც იძიებდნენ საქმეზე რომელზეც მონები უბრალოდ უხეში გამოთქმა რომლებიც ასრულებდნენ დავალებას სააკაშვილის პროკურატურის არ შეიძლება იძიებდნენ ჩემ იმ საქმეს. კონკრეტულად ქონდა ბრალ გართულება ბწყალებში გართულება ჩემ პროკურორ ნადოიზე რევოს ნადოი რომელიც იყო თავარი ბრალდებელი ჩემ საქმეში. მე ამაზე აღშფოთება კი არა საერთოდ ჩემ შეურაცხყოფა იყო მთლიანი ნადოის ჩართულობა ამ საქმეში. ადამიანი რომელიც რომელსაც გასამართლებელი ყავს არაერთი პოლიცპატიმარი. სისტემაში თქვენ აკობიასთან და ფარულავასთან ერთად თქვენი წილი რამდენია და იმათი რამდენი შეგიძლიათ ასე თქვა იმიტომ თქვენ მაინც თავარ ფიგურანტად იქეცით მთელი ამ საქმის და ხო ეს ასე მოხდა რომ მთლიანი თავდასხმა და მთლიანი ბრალდება და მთლიანი წილის წამება და მთლიანი შური და შური კი ზიზღი წამოვიდა ჩემზე ნაციონალური მოძრაობის და შემდეგ უკვე ამის გაგრძელება ყოველს უკვე სხვა ადამიანებმა და მე არ ვიცი ახლა ეს კითხეთ იმ ადამიანებს აი პრემიერის განცხადების შემდეგ ხომ არ ხდება ახალი გარემოებების ანუ ერთადერთი სამართლებრივი საფუძველი რომ თქვენს მიმართ საქმის წარმოება განახლდეს არის ახლა დაღმოჩენილი გარემოებები და ხომ არ მიმდინარეობს საქმისკენ მუშაობა თუ ინფორმაცია გაქვს არა მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს მაგრამ ახლა მე რაც ვისაუბრებ რომ ეს ყველაფერი აწყობელი მე ეს ნათქვამი მაქვს დაწერილი მაქვს მაგრამ გამოძიებამ ჩათვალა მთავარი პროკურატურის რომ ეს იყო სწორად მოპოვებული გამოძიება ის მტკიცებულებები წარმატებით დაამტკიცა მოსამართლე ფუხაშვილმა და მე მოსამართლე ფუხაშვილზე მონა უწოდე პირდაპირ და გადაურჩი გაძევებას დარბაზიდან რაც ასედაც უბრალოდ შემა ადვოკატებმა შუაში ჩემ მთელი პროცესი ვიჯექი ორი ადვოკატი შუა იმიტომ რომ რამე შეურაცხყოფარი მეყენები და მოსამართლესთვის რომ ის მოსამართლე რომ დღეს ზიად რომელს იძიებდნენ საქმეს მე გართულება მქონდა ფუხაშვილზე და ნადოიზე მე არანაირი პრეტენზია არ მქონია მთლიანი იმის განმავლობაში მოსამართლე ჭიკვაძე რომელიც შემდეგ არსებითი განხილვა იყო, მაგრამ წინასწარი მოპოვებული, დარღვევით მოპოვებული თუ ძალადობით თუ მოპოვებული მტკიცებულებები წარმატებით დაამტკიცა და ბეჭედი დაუსვა სასამართლოს ხდომაზე მოსამართლე ფუხაშვილმა და ამაზე მე საერთოდ თქვენი საპროცესო შეთანხმება დაამტკიცა. Сам საპროცესო შეთანხმება ამტკიცებს თავარი პროკურორი და ამ და მოსამართლე ამტკიცებს საბოლოოდ. მოსამართლე რა თქმა უნდა თორემ მაგრამ მოსამართლე გააფორმა ის იყო არიყო რა უყოფილიყო რამე კანონით დარღვევით გააფორმე და იმ შეთანხმებას როგორ გონიათ მოსამართლე ჭიკვაძე და ორი უსმენთ საშუალება ბატონო თქვენს უკვევით მომრავლებელს არასამთავრობოებს შეეხეთ ამდენსაც ჩვენთვის ცნობილია თქვენ საპირებთ რაღაცებს გავს ისე უფლებების დაცვა საპირებთ და დაფინანსების იმედი საიდან გაქვთ და ფინანსებაზე თანხმობა განცხადა ჩემმა მეგობარმა რომელიც სხვათაშორის ამ საქმეში ჩათრევას ცდილობდნენ ბატონ თამაზელის ბარაშვილის მიბმულობას ცდილობდნენ საქმესთან დაკავშირებით და გუგმას იმადლობას უხდი მას აქტიურად
Romara Batoni Tamazim, Iranai Sahsri Bizgareši, Sahsri Darče Vodi, Dremde, materialul lui Mehmare Badogarči Mindiga Zasev, Tan Hopagana Sada, organizacija Zdapina Sebaze, S organizacija Ikneba, Airašic, Hladrest, Kenmen, Sazugadoba, Nacilin, Brej Drasrob, Rolot, Imizgak Zeleba Ikneba, Imizgak Zeleba Ikneba, Imizgak Zeleba Ikneba, Zalom, Struktura Zeleba, Sazugadori, Monitoring, Iskutre, Funkcija, Rumes, Ikneba, Ertina, Zalom, Nucrebeze, Esari Ikneba, Ragatska, Susua, Ekonomiki, Sanagan, Hrede Ikneba, Zalom, de bismeri adamens, bati mari ikneba, tanshomeli ikneba tu. Care profesie ishat patumato? Jurist. Da bati mrebis uplebebis datsvas arapirebt mat shoris. Tu shedis bati mari zalo moqobeshi sajelaxsulobis samisro, tkuan unda, megoni shedis. O juristi khar tu, ekha tsanet da tsegan ramdenjer miagnishnet ro, me o tavs damnashavi da artsnoba, kho? An dragani juristi khar, sust adami urdiuli gan urdiuli mimar specifikistan gamdinare unda kitkhot. Ert tsnis kanalobashi am avut o carieră, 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 am avut îmi dă să zic luat cu negaț că mi-a parerit să zic luat, abia scuia mi-a parerit că zic dana știu că nu văd și cadrebiți am de găuri pe cadrebi, nu mă probar ochte boda, cu nemas că dau vita arăsă jaroebi, răscuia, tot să gămu vita ne mașină găvat să jaroebi, comar, ertiți că nu văd și comar gîți conde, tău să gău vita arăsă jaroebi, tu ai tăr momentan, na, tu când tu zgâmu metru, dar tu cartele jurnaliste bistu să mă gîți arăsă jaroebi, ai tăzut mi-a metan, na, tu cu cine mi-a metan, abia bistu sotchi, sule sări cartele jurnaliste. Maestro și mogetanet, magalitet. Arăvi să rândă bine, pasă nu gela. Îmi dănat cald de sâga, știi, damone buli, eri de sâzu gădu, arăvi să dobă gărco na, păcti urat. Mă uchedau de iki co, jojo cheti, răci co, răci treșe, urmăz da, ti samoți pati mai, adam ieri mo cald, ganat gure buli da, iki dan 80% iko criminali, 80% iko bugete 600 miliarde dolari, tu jeli da bugete, im adam ieri că businessmeni rom, businessmeni bici comet, schadje da, cel mo cald, să probele și da. Tu cine ești, suti te cunoaște, omul cheti licau, te ești cu iram este no opeli cau, te mere gai gătii, care regim iko, la sistem iko, an. Da, uite cum de curdo barari video ca să te smo paro, ai vreo mesaj să te video piris, camut, anu domșe, camut mai pune camus lui istros. Horu, gustanam și omlet, da. Anu, da, mare. Riski spasa de gama uitana, tu ești riski dana șaulia, tu ești dana șaulia, ce mi-o džahi dau to vida, dau hene riski, tu ești dana șaulia, rom, dau asta de roi, mașini, zatvor, sau uite, da, se eu cusit cerze, mes armom să mă batonu. Ara, vite, la ara, risar, ara, batonu, ara, ce mi-o dani, ara, ce mi-o dani, ara, ce mi argumentația gauige tro regimii iqo sakartveloshi da chvens vakritikebdit amas isi ar uisxebdit ra gamodioda batono gauige magram ragatsa shesazlebloba ranairad ver gamonakhet ro es gangzobitoba aqopeto badolado tkven rodesats tkvens mimart miqebul gadatsqotilebebze saubrobda archik bloshoma tkva rom shesazlo tsamebashi chartuli adamianebi dghesats tanamdeobebze iqnen mat shesagheb sazogadoba maraperi ari tsodeso da tkven ra informatsiats gaqt ekhlats mushaoben danis saprobileshi tot am să obilesc că îți trebuie să te cunoști cum ești obișnuit, dar mi-e nebunul ușualot, irepnen, tame pe și monatile. Ușual, mi-e dat, mi-e dat, mi-e dat, informația, am adăugat, mi-e scris, mi-e dat, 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 mi-
Videocamera are, ma cold videocamera, am ce se vuleba. Cold pa videocamera unde ai costul, da, ugiro, turma videocamera copila, dresoguri, șans, drogul circo. Cold videocamera e gahta, și se zilebeli, s-a zgadobă, stai în haha, ispak tebi, a zgadobă. Tu ce mi-am tauze unei holti sunt am budat, idem dragul giro, tu meun da uiho. Auzile bate, scoierpul de amco, habitatul este da, șerige bizda, procesul vikne viara, iar în aer, iar se gândește. Da, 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 Caigur, am echidat vahalit, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოდით დღეს პრესპრესში, მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი ჩემს კოლეგებს, გელამ თიულიშვილი, კახეთის საინფორმაციო ცენტრი, რუსუდან უშიკიშვილი, პორტალი 4G, ლევან ჩუგოშვილი, ტელეკომპანია იმედი, ეკა ალფაიძე, გურია ნიუსი, ნანა შონია, პრაიმ ტაიმი, ბელა ზაქაიძე, ტელეკომპანია მეცხრე არხი, მე გემშვიდობებით მომავალ შაბათ, ზუსტად 21:00-ზე და 55:00-ზე პრესპრესი ისევ პირდაპირ ეთერში იქნება ნახვამდის.